1905 წელი, ამერიკის შეერთებული შტატები, ჩიკაგო. გავლენიანი და შეძლებული მამაკაცები ერთ-ერთ სასტუმროში სერბის კლუბს აარსებენ, სახელწოდებით როტარი. ელიტარული კლუბი ამერიკის მასშტაბით საზოგადოებრივ ჰუმანიტარულ საქმიანობას იწყებს. სოფლიოში პირველი სერბის კლუბი პოლ ჰარისმა დააარსა. მამაკაცთა ეს გაერთიანება გაფართოვდა და მალევე მთელს მსოფლიოში გავრცელდა. დაუშვეს ქალების გაწევრიანება, რამაც კლუბის საქმიანობა გაამრავალფეროვნა. დღეს მსოფლიოში 1,200,000-ზე მეტი როტარიანელია. ერთ-ერთი მთავარი სიკეთე, რაც როტარი კლუბმა მსოფლიოს მოუტანა, პოლიომერიტის ვაქცინის შექმნა. საქართველოში ამ კლუბის საქმიანობა 1990-იანი წლებიდან იწყება. კლუბი განახლდა და ახალი შემადგენლობით პრეზენტაცია გაიმართა. როტარი კლუბის თბილისი ოლდ თაუნის დამფუძნებელ კონფერენციაზე წევრებმა საზოგადოებას რამდენიმე პროექტი წარუდგინეს. მიზანი არის სხვადასხვა მიმართულებით აქტიურად პროექტების კეთება. გვაქვს ჩვენი 7 მიმართულება, რომელთაგანაც შევარჩევთ, რა თქმა უნდა, საქართველოსთვის და ჩვენი ქვეყნისთვის არსებულ ყველაზე მწვავე პრობლემებს. ეს არ არის საქველმოქმედო ორგანიზაცია, ეს არის სერვის კლუბი, რომელიც ახორციელებს სხვადასხვა პროექტებს ერთჯერადად და ვეხმარებით ისეთ ადამიანებს განვითარებაში, პროფესიული უნარების გაზრდაში, სხვადასხვა თქვა თუნდაც ხელსაწყოების შეძენაში, რაც მათ გადაუდებლად ჭირდებათ, რომ განავითარონ თავიანთი საქმიანობა. ეს არის ძალიან კარგი საშუალება. აკეთო კარგი საქმე, პარალელურად გაიზარდო როგორც შენ პიროვნულად და მოემსახურო შენს ქვეყანას და როტარის საშუალებით განხორციელდა და ბევრი ძალიან საინტერესო სოციალური პროექტი საქართველოში და შენ იქნები რაღაცა მშვიდად, რომ შენს ქვეყანაში კარგი საქმე კეთდება კარგი ადამიანების ხელით. კლუბის დაფუძნება მის ქართველ წევრებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის როტარიანელებმა ონლაინ ჩართვით მიულოცეს. ელიტური კლუბის გახსნას დაესწრო სიდ ვაითი, რომელიც შეერთებული შტატების შემდეგ მეორე სამშობლოდ საქართველოს თვლის. ამერიკელმა როტარიანელმა თქვა, რომ ქართულ კლუბთან აქტიური თანამშრომლობა ექნება. როტარიანელები პირველ რიგში საკუთარი თავის გაუმჯობესებასა და საზოგადოებისათვის სიკეთის მოტანაზე მუშაობენ. როტარი ეს ერთგვარი სერვის კლუბია, რომელიც ხელს უწვდის დახმარების საჭიროების მქონე ადამიანებს მათ გარშემო. თუმცა მხოლოდ საქველმოქმედო დანიშნულება არ აქვს. როტარი კლუბი მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა მიმართულების მცირე და მსხვილ პროექტებსა და პროგრამებს ახორციელებს. მე დიდი ხნის ისტორია მაკავშირებს საქართველოსთან. 90-იანი წლებიდან მოყოლებული ოჯახთან ერთად აქ ხშირად ვარ. აქტიურად ვარ ჩართული ქართული როტარი კლუბის საქმიანობაში და მიხარია, რომ ბევრ საინტერესო საქმეს გავაკეთებთ. როტარი კლუბს საქართველოში 100 მეტი წევრი ყავს. მასში გაწევრიანება აქტიურ და საზოგადოებაში კარგი რეპუტაციის მქონე პიროვნებებს შეუძლიათ. კლუბის დამფუძნებლების თქმით, მთელი ქვეყნის მასშტაბით საინტერესო პროექტებისა თუ კრეატიული იდეების მხარდაჭერას აპირებენ. ალეკო კვეტაძე, ევრონიუს ჯორჯია.